გამარჯობა. უშინ ისეთი ნაზილობა ვნახე, რომ აი ამას ახლა პროსტო ვერ გავატარებ რა. ამიტომ მოემზადეთ ეს ეგრეს წოდებული ვითომ პრო ოპოზიციური ტიპები და ვითომ რო სამოქალაქო საზოგადოებაში გინდათ რომ ტრაკინგები. აი შორს კი არ მივდივარ კაცო. ეს გაფუჭებული ემბრიონი რო არის ეს არველაძე. არ ვიცი შოთა, არ ვიცი არჩილი. მე მგონი უბრალოდ შოთა. დიდად ვერ ვცნობ ამდენს, ერთმანეთისგან ვერ ვარჩევ. გამოვიდა დაჭდა და ჯერ იმასაც ვერ ბედავს, რო თქვას, აი ეს მისი ეგრეთ წოდებული კოლეგები რო არიან. სპორტსმენები, მსოფლიო ჩემპიონები, კაი ბიჭები, პარლამენტში ტრაკები რო დადეს, ხალხის ღირსება რო გაყიდეს და საკუთარიც მიაყოლეს ზევიდან და ხალხის სიყვარული რო პოლიტიკურ ქულებში გაცვალეს რა და იმას ვერ უბედავს ვერაფერს და თითქოს თავის თავზე ლაპარაკობს და აი მე რა კაი ბიჭი ვარ და მე შემომთავაზეს, მაგრამ მე უარი ვთქვი პარლამენტში დავიჯდომა და ისეთმა პარტიამ შემომთავაზა რომ აუცილებელი მოუგებდი და იქეთ თინახი და შელი იყო. მე რო ესე იგი რომელიღაცა პარტიასო დავესვიო მაჟორიტარ დეპუტატო, იქეთო მყავდაო კონკურენტი ქალბატონი თინა ხიდაშელიო. აი ის თავდაცვის მინისტრი რო იყო და ქმარი რო პარლამენტის თავმჯდომარე რო იყო და მაგაც პალნაში რო წდებოდა ქვეყნის ბედი, ერთმა თავდაცვის სამინისტროს რო დედა უტირა და გაძარცვა და საყვარლებით ცნობილი იყო და მეორე ქმარი კიდე უსუბა დედას რო უნგრევდა მთელ კანონმდებლობას საკანონმდებლო სივრციდა. იმაზე ლაპარაკობს და მე როგორ ვიკადრებდიო, რომ ქალბატონი თინასთვისო აი ეს ბატალია მასთან მიმეღო და ქალბატონ თინასო როგორ დაუპირისპირდებიო ღმერთმა კარგად ამყოფოსო ქალბატონი თინაო. მიკიბა, მოკიბა, აკიბა, ჩაკიბა, კიცის თქვა, კიცმა ცურის თქვა რა. მართლა ამ ფუდელ კასტრომ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა და ჩუგევარ ამ. და საბოლოო ჯამში თინახიდაშეს არ დაუკრა. აი ტაში, იცი რას გეტყვი არველაძე? თქვენ მართლა ლუზერების ეგრეთ წოდებულო თაობა არასოდეს რომ ქართული საზოგადოების გული არ გაგიხარებიათ, ბიჭო. არ თქვათ, ახლა შესაძლებლობა არ იყო და ვაიმე რა გვექნაო. ხორვატიის ნაკრებს ომის დროს უწევდა თამაში და იმხელა შედეგებს მიაღწიეს. თქვენ რო სახსრები გქონდათ, ისეთი სახსრები ყველაზე კარგ სიზმარშიც არეკნებოდა იმ გუნდს, მაგრამ პატრიოტიზმის დეფიციტი გქონდათ, ბიძია თქვენ და იმდენს პატრიოტიზმი ჰქონდათ გულში და რომ მიდიოდნენ გასვლით თამაშებზე საკუთარი ჯიბიდან იხდიდნენ სასტუმროს ფულს. და ნუ დაიწყეთ ტრაკის თამაში, რომ ქართველიერი ვალდებულია თქვენთან ვინმეში და რამეში. არაფერი თქვენ არ გიკეთებიათ თქვენი პირადი ქონების დაგროვების გარდა. და შენ პირადად თურქეთში იყავი, გავარდნილი და თინახიდაშეს, დღემდე თურქეთიდან აფინანსებს თურქული დაზვერვა. და ეტყობა მოქცეს დავალება და ამ მკვდარ ნულოვან ტიპს უწევ ეგრეთ წოდებულ თამასას. კარგად იყოს კი არა, ერ მომისმინე თინა ხიდაშელის ბოზი დედას შევეცი პირში. ეხა წადი და მიუტანე ეს ხმა იმას. შენ რო კაი ტიპი ყოფილიყავი, შენ რო ღირსება ქონოდა, შენ რო სამოქალაქო პოზიციები ქონოდა, 1000 სპორტსმენს 1000 ჯერ უპროჭა ხელისუფლებამ. გამოსულ ხარ, დაგიფიქსირებია როდეს მე შენი პოზიცია ესე საჯაროდ, ხან იქეთ თამაშობ, ხან აქეთ თამაშობ და ბოლოს თინა ხიდაშელია კარგი? დამდენი ხალი რო ყვირით იმ საზოგადოების წევრები, რომელთანაც შენ ეგრეთ წოდებულ ფლირტში ხარ, იმიტომ რომ სულ თემაში რო გინდა რო იყო, არ ვიცი, იმ ჩათლახი ქალის, რაი ბერიძე როა, ვიღაცა საზიზღრობა, იმისი ძმიშვილი ხარ თუ დიშვილი ხარ. კარგად გიცნობთ თქვენ გენეტიკურ კუდს, საცოდავი ხალხი რა, რა ირონიის მატარებელი როჟები ხარ. შენ ბიჭო ცოტა თავში ჭკუა არ უნდა გქონდეს, რომ მაგაზე ელემენტარული პასუხი მოგეთხოვება? თუ თინახიდაშელს უправებ თავის აქციელს, თუ თინახიდაშელს უკეთებ ეგრეთ წოდებულ რევერანსებს და თინახიდაშელის პოლიტიკურ სიმაღლეებზე ლაპარაკობ, აი იქ მოგეთხნებათ დედის ტრაკი ყველას. თინახიდაშელი იყო ზუსტად ჩვენი უდანაშაულო ბიჭების დევნა რო განახორციელა შეერაღებული ძალებიდან მოსპო და გაანადგურა საქართველოს შეერაღებული ძალების საბრძოლო სულისკვეთება და ბოლოს ეგრეთ წოდებულ ელასტიკაზე სამხედრო ფორმა რო წამოაცვეს ჩულქებზე ზევიდან, ეს არავის არ დავიწყებია. ცირეწლოვანი ბავშვების წამების და ბაზაზე შეტყუების ამბავი რო დამალა თინახიდაშელმა და ანადოლიძემ, ზუსტად ესენი იყვნენ მაგალითად. ახლა რაც გინდა შენ, სადაც გინდა, რომელი დირკიდანაც გინდა, გამიგე? ისე აправე მაგი და თან იმის არ იყოს, რა ქვია, დასათვალში ხელში როა, ბიკი ყუფარია რა. ისე ითამაშე, რომ ერთ მოედანზეც მოგებული იყო და მეორე მოედანზეო. აჰე, შენ ორი მოედანზე მოგება. თქვენ ის თაობა ხართ საკუთარ თავ იმაში, კარებში როიტანდით გოლს.
და იმის რაკიც კი არ გეყო კალაძეს, სათქმელი უთხრა პირში. გამოდიხარ რაკ და თინახინაშელს აპრავებ. თინახინაშელი არის გوامი. და მაგის დასამარებაში ძალიან დიდი წვლილი მიგვიწვის ჩვენ უბრალო ადამიანებს, რომლებსაც არანაირი პოლიტიკური ამბიციები არ აქვთ დღეს. ჩვენ ვართ სამოქალაქო საზოგადოების წევრები და გაკეთებული გვაქვს ბიძი ამ ქვეყნისთვის იმდენი, რამდენი ჩვენ ნაშოვნი გაქვს შეიძლება ქართული სახელმწიფოს სახელით. და ჩვენ მაგდენი ამ ქვეყნისთვის გაკეთებული გვაქვს და ჩვენი სისხლით და ჩვენი ოფლით არის ეს ქვეყანა დაცული და ნამდვილად არ მოგცემ შენ მე იმის უფლებას. თინა ხიდაშელის ბილწი სამარე ამოთხარო და მაგას მიცე რეიტინგი. ჯერ შენ რამე რეიტინგი გაქვს? რო თინა ხიდაშელს რამე რეიტინგი მისცე, მაგრამ მაინც ყოველი შემთხვევაში. მე ახლა ეს აუბარი დავამთავრე და რამდენი გამოჩდები, სადაც გამოჩდები, შე გახარიას პარტიაზე წაწოლილო როჟა რა. შენ ახალ გახარიას პარტიის ნომენკლატურა. აი იქვე გამოჩდები და მოგთხო პასუხს. შენ კი არა მარტო თელი ბომუნც, რომელიც ამ პოლიტიკური გვამის გაცოცხლების და რეინკარნაციის პროცესში ჩაერთვება. მე მქონია შემოთავაზება, ყოფილიყავი მაჟორიტარი დეპუტატი. ჩემს წინააღმდეგ უნდა ყოფილიყო თინა ხიდაშელი, გალბატონი თინა, მას მინდა ჯანმრთელობა უსურვო. და პირველი შეგძება რაც მქონდა, ვთქვი რომ მე როგორ და დარწმუნებული ვარო ისეთი პარტიიდან მქონდა შემოთავაზება, რომ მოვიგებდი უპრობლემოდ. პირველივე ჩემი რეაქცია იყო რომ მე ვერანაირად ვერ უნდა მოუგო ეს პოლიტიკური ბრძოლა თინას. იმიტომ რომ ჯობია 1000 კილომეტრით იმ ყველაფერში რაშიც ჯობია და მე იმიტომ რომ თქვა მაგ ეხა საშვალება რომ რაღაცა შემფუთონ და გამფუთონ და დამსვან ვიტრინაში და რაღაცა პარტიული თვალსაზრისით ძლიერად გამოვიყურებო და მოვიგო რაღაცა. ხოდა მე ესეთი მიდგომა მაქვს, იგივე მიდგომა მაქვს ჩემ წინააღმდეგ თუ მოდის აქ რა გინდა ვეუნები აქ, მე ხო არ მოვდივარ იქ.